მიმდინარე წლის მეორე ნახევრიდან საკვებზე, საერთოდ საკვეპროდუქტებზეა საუბარი, საკვეპროდუქტებზე რეგულაციები იცვლება დამზადებაში. გარკვეული გამკაცრება, იმიტომ რომ მე ხო კერძო პულს შევეხები, პულ პროდუქტებს, იცით რომ დაახლოებით 2500 იურიდიული პირი აწარმოებს დღეს საქართველოში პულს. Akedan, ძალიან მომრავლდა ისეთი ასე ვთქვათ რეკლამები, რომელიც არ შეესაბამება ვთქვათ არის მარკეტოლოგების მიერ შემოღებული, ასე ვთქვათ დაწერილი რეკლამები, რომლებიც იქ ჩვენ პულს არ ვღებავთ, იქ არის მე არის შეშფოთება, ხალხი გვეკითხება როგორ არის, შავი პური შავია, შეღებილია თუ არ არის. Არის ასეთი შეკითხვები. Მე ძალიან ბევრი ისეთი ადამიანია, დილეტანტი, ვინც ამ საქმეში მუშაობს. დღეს რაოდენობაზე, პოლის რაოდენობაზე დასრულდა საუბარი და ლაპარაკი არის ხარისხზე, ლაპარაკი არის სისუფთავეზე, ლაპარაკი არის მის, ესე იგი, ტექნოლოგიურ სრულყოფილებაზე. ამიტომ ეს რეგულაციები ამისთვის არის, რომ უფრო პროფესიონალურად, უფრო გამართულად, უფრო ზუსტად იქნას წარმოებული ეს პროდუქტი და მომხმარებელი უსაფრთხოების თვალსაზრისით, უვნებლობის თვალსაზრისით უფრო სწორად იღებდეს ამ პროდუქტს. Მე მინდა იცოდეთ, რომ აი ელემენტარული ხო არის პატარ-პატარა საცხობები, მე მესმის თქვენ ეხლა გარკვეულად ეს გააძვირებს თუ არა ორის თვითღირებულებას, თქვა, ნუ ელემენტარულად, რომ საცერი უნდა ქონდეს და თბილი წყალი და ხელსაბანი და სანიტარული ჰიგიენური ნორმები რომ დაცული უნდა იქნეს წარმოებაში. ამაზე არ უნდა მიგვითითოს არავინ, თუმცა ამის დროს მოვიდა, რომ მოთხოვნაში ეს უნდა იყოს და ასეც უნდა იყოს. მე კიდე მე მიმაჩნია, რომ მაგალითად სპეციალისტის უნდა თითო საცხობში თითო სპეციალისტი, მაინც შესაბამისი ცოდნა უნდა ქონდეს, რათა არჩევდეს რა არის საფუარი, რა რომელ ინგრედიენტებს ხმარობს, რა დანამატებზია საუბარი. იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი ტექნოლოგიური პროცესები დაჩქარდა, ანუ ინტენსიური ტექნოლოგიებია მსოფლიოში, ეს მარტო ჩვენთან კი არა, მთელ მსოფლიოში. და მე მიმაჩნია, რომ მოვიდა იმის დრო, რომ ადამიანებმა იცოდნენ, რას იძენენ, როგორ იძენენ. აი მე მიმაჩნია ეს ძალიან კარგად, რომ მაგალითად როდესაც პანდემიამ იმძლავრა, მაშინ ჩვენთან საქართველოში თითქმის ყველა პური, ეს მრეწველობის საამაყოთ უნდა ითქვას, ყველა პური შეფუთული გამოდიოდა და ეს კარგია, თუმცა სტანდარტი ამას კი არ ითვალისწინებდა. მე საერთოდ მიმაჩნია, რომ საერთოდ პურის წარმოება არის პირველადი მოთხოვნილების პროდუქტი და მასთან დაკავშირებული ყველა საკითხი უნდა იყოს, ესე იგი, ისე გავლილი, რომ ადამიანს ეჭვის არ შეეპაროს რა პროდუქცია, როგორ არის და რას იღებს ის. და ბატონო მალხაზზე, რა არის პასუხი? კი, უნებლობის თვალსაზრისი პური რისკ ჯგუფს არ მიეკუთვნება, ესეც მინდა ვთქვა. რატო არ მიეკუთვნება? იმიტომ რომ პური წვება 220 გრადუსზე და იქ ყველა მიკრობი მკვდარია. თუმცა მოწესრიგებული უნდა იყოს წარმოება და მოწესრიგებული იყოს მისი დამამზადებელი, ეს აუცილებელია. და რამდენად პრობლემურია დღეს ეს საკითხი საქართველოში პურის მწარმოებლებისთვის და რა არის საბოლოოდ პასუხი კითხვაზე, ეს რეგულაციები როგორ აისახება ფასზე? ხომ არ გაუზრდის გარკვეულწილად პურის მწარმოებლებს ხარჯს ეს რეგულაცია? მოდი სიმართლე ვთქვა, გარკვეულად რა თქმა უნდა, თუ დაჭერდა წარმოებას სავენტილაციო სამუშაოები, თუ დაჭერდა ვთქვა ჰიგიენური შემოწმება, თუ დაჭერდა ვთქვათ იქ რაღაცას მოწესრიგება, ეს რაღაცა ხარჯებთან არის დაკავშირებული. თუმცა დღეს მინდა იცოდეთ, რომ თუ შევადარებთ აი შარშანდელ პერიოდს, ფქვილის ფასები შედარებით დაბლაა წარმოსული. აი მაგალითად შარშანდელი ფასი ერთი ტომარა ფქვილისა იყო 70 ლარი საშუალო ფასი. წლევანდელი დღეს აი რაც ფიქსირდება დაახლოებით 60 ლარია. ეს განსხვავება აძლევს იმის საშუალებას მეწარმეს, რომ მან გარკვეული ინვესტიციები, გარკვეული გასამჟელო ჩადოს მისი წარმოების მოწესრიგებაში და სრულყოფაში მოყვანაში, რომ ტექნოლოგიური პროცესი იყოს გამართული, რომ მუშაკი, ვინც ემსახურება ამ პროდუქციას, იყოს სანიტარულ ჰიგიენურად
ისე როგორც ეს შეესაბამება სტანდარტს და მე მიმაჩნია რომ ეს ალბათ დროულიც არის, იმიტომ რომ წავიდა დრო, როდესაც ჩვენი რაოდენობები გვაკლდა, რაღაცეებზე თუ ამსხუჩავდით, უნდა იყოს მოწესრიგებულად ყველაფერი. Da, minda, kithot ruset Ucrainii sau mis gavlena ze puris bazarze, ce anuitit rom ruset iaris, tavari importiori, sakartoloși, horblis, da sebe Ucraina, ra gavlena icone da tu arsebobs, ce s-a zleblobat, diversificații, spazrebis, da tu arsebobs, alternativa, drumeli me kwekana, rom lidenet, ce s-a zlom, omaval și gani hilebodes, horblis, importi sakartoloși. Tu, ecco, ce am văzut, facturat Sakartvelo coridoria, da, ძალიან ბევრი ქვეყნის პროდუქცია, ამ კორიდორში მოძრაობს, იცით, რომ კორიდორი იყო გაკეთებული თურქეთთან, რუსეთიდან გატანილი უკრაინის, რუსეთისა და უკრაინის ხორბალი გადიოდა ამ კორიდორით, სხვა შორის ამ კორიდორს ეხლა ეს ვადები უმთავრდება. Მე მიმაჩნია, რომ ეხლა რა თქმა უნდა, თუ შარშანდელ ფასებს შევადარებ, შარშან ერთი ტონა ხორბლის ღირებულება $500-ზეც კი ავიდა, ნუ აი ასეთი იყო ფასები და წელს შედარება არ არის, ბევრად ნაკლებია, დაახლოებით $300-ია და აქედან გამომდინარე ფქვილის ფასებიც შედარებით დაბალია. Მე ეხლა რა თქმა უნდა გავლენას იქონიებს, მე მაგალითად ნებისმიერი მოვლენა, თუნდაც ის შეფერხება ლარსზე, იმ წუთში აისახება ხოლმე ჩვენთან, იმიტომ რომ ეს გარკვეულად ძალიან ისეთი სათუთი პროცესია. თუმცა მინდა იცოდეთ, რომ საქართველოში დღეს მარაგები არის, როგორც ხორბლის, ასევე ფქვილის, გარდა ამისა ფქვილი შემოდის. არის როგორ არა ალტერნატივაც, მაგალითად ეს არის ყაზახეთი. თუმცა ყაზახეთიდან გზა უფრო რთულია, ლოჯისტიკა უფრო რთულია და ამიტომ უფრო შედარებით ძვირი ჯდება. ესე იგი, განსხვავება არის სადღაც $60 გზაში. ხარისხს რა შეეხება, რამდენად შეესაბამება ხარისხი ყაზახეთის შემთხვევაში? ხარისხს რა შეეხება, მოგახსენებთ, ხარისხს რა შეეხება? მე მინდა იცოდეთ, რომ აი რუსეთში მოყვანილი ხორბლის ხარისხს გარკვეული წილი, ეს დიდი მეცნიერი ვავილოვი, რომელსაც ის ქართულ ჯიშებზე აღმოცენებული ჯიშებია, რომელიც ჩვენი ენდემური ჯიშები, რომელიც გატანილია თავის დროზე და შესანიშნავი ხორბალი არის, კავკასკა ეკვია, რომელიც კრასნოდარში და სტავროპოლში ძალიან დიდ მოსავალს იძლევა და ჩვენთან ნათესაური კავშირია გამხარისხს, რომ იცოდეთ ეხლა, იმიტომ რომ საქართველოდან იყო გატანილი და თავის დროზე აღმოცენებული. ეხლა რა არის რუსეთში? იცით, მკაცრი ზამთარია და შავმიწანია დაგია და ეს მკაცრი ზამთარი და თოვლი, როგორც სასუკი, ისე უხდება ამ ნიადაგს და მე მასზე აღმოცენებული ხორბალი საკმაოდ კარგი ხარისხისა და კარგი პურისხობის თვისებები გააჩნია. მე მინდა ესეც იცოდეთ, რომ რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ აი ხშირად ახსენებენ უკრაინული, ჩვენ უკრაინული ხორბალს ძალიან ცოტა რაოდენობით საქართველო ყოველთვის საერთოდ უკრაინულ ხორბალთან ძალიან ესეთი არ იყო, დიდი რაოდენობით უკრაინული ხორბალი არ შემოდიოდა, ძირითადად რუსული და ყაზახური ფიგურირებდა. იყო რუმინეთიდანაც მაგალითები. მე მინდა იცოდეთ, ერთ-ერთი დიდი მწარმოებელია საფრანგეთის ევროპაში. მე ისიც მინდა იცოდეთ, რომ ერთადერთი პროდუქტი კვების პროდუქტებში ეს პურია, რომელმაც შედარებით სტაბილური ფასები შეინარჩუნა და დღესაც საქართველოში ეს ფასები სტაბილურია. ერთი რამეც მინდა ტელევიზიით განაცხადო, რომ ეს იყოს ბევრისთვის ცნობილი, რომ მაღაზიის ფასები საერთოდ ეს აი საკითხი მოსაწესრიგებელია, იმიტომ რომ მაღაზიაში ფასნამატები ზოგან ძალიან მაღალია და ხშირად მოსახლეობა შეცდომაში შეყავთ, იმიტომ რომ ესე იგი ქარხნიდან გასული, აი მე მაქვს მხედველობაში მასიური პროდუქცია. ეს არის 90 თეთრი ლარი, ან ლარი და 10 და ლარი და 20 თეთრი. და შემდეგ უკვე თუ რამე ციფრებს ნახულობთ, ეს არის ფასნამატი, რომელიც მე არ ვამბობ ეხლა ეგ ანტრე და რაღაცის ქსელები, რომელიც ელიტარულ პურს ასე ვთქვათ აწარმოებენ. მე ვამბობ პურს, რომელიც არის მასიური მოხმარების. მასიური მოხმარების პურზე ფასები
ასე თუ ისე შენარჩუნებულია და მე მივესალმები იმას, რომ მწარმოებლები ამას ძალიან დიდი გულისხმობით უყურებენ და მათთვის რა თქმა უნდა თითოეულ კაფეს მნიშვნელობა აქვს. Მინდა ისწოდოთ, რომ ყოველთვის ესე იგი წარმოებაში ძალიან ბევრი რა თქმა უნდა გვაქვს პრობლემებიც ახლა მუშახელის ნაკლებობა ამ ბოლო ხანებში კვალიფიციური მუშახელის დენადობა ძალიან დიდი, იმიტომ რომ პურის წარმოება სამშვლიანი წარმოება, აქ არის ღამის საათები, აქ არის საკმაოდ ზაფხულში ცხელი გარემო და საერთოდ ეს არ არის ასე ვთქვათ ასეთი მარტივად წარმოება, რომელშიც მოდის ადამიანები და დასკავებს და აქ არის ხელფასების პრობლემა ეთხოვენ. Მე ძალიან გაძნელდა დისტრიბუცია, საერთოდ იცით ქალაქი გადატვირთულია და აი საქართველოში ესეც მინდა ეცოდოთ, თბილისში მაგალითად ამხელა დიდი ქალაქია და ხო შეიძლება ყების პროდუქტები საერთოდ მიეწოდებოდეს ღამის საათებში და ღამის შეზიდვა იყოს და ბატონ მალხაზ გაზდი ჩვენთან თითქმის ეს მოშლილია.